განცხადებაზე, ვინც ის კომისია დატოვა ამერიკამ, ტრამპმა უსარგებლო უწოდა და ამ ფონზე რა ფასი აქვთ მათ დასკვნებს, მაგალითად პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება რომ შეფასდეს ტრამპის ეს გადაწყვეტილება, ნიშნავს თუ არა იმას, რომ ერთგვარ იარაღად იყო გამოყენებული ეს ორგანიზაცია, თუნდაც თქვენი გადაწყვეტილებების წინააღმდეგ? ჯამში 66 ორგანიზაციაა დატოვებული, ესეც უნდა. პირველი ზოგადად პროცესზე შევაფასოთ, 66 ორგანიზაცია დატოვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, როგორც გუშინ განაცხადეს მათ. თავისთავად ეს ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რასაც ჩვენ საუბრობთ, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შექმნილი საერთაშორისო წესრიგი, რომლის ნაწილიც არის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაცია, მასში წევრობა და ამ ორგანიზაციების ფარგლებში საკითხების განხილვა აღარ არსებობს. მორღვეულია. როდესაც ასეთ ორგანიზაციებში ამერიკა არ არის წევრი, რა თქმა უნდა, ეს ამ ორგანიზაციებს და მათ შორის გამოდის ასეთი დასაბუთებით, რომ ეს არის უსარგებლო ფულის მფლანგველი ორგანიზაციები, თავისთავად აჩვენებს იმას, რომ მათი სერიოზულობას უკვე წყალი აქვს შეყენებული. და ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რასაც ჩვენ ვამბობდით, რომ საერთაშორისო წესრიგი აღარ არსებობს. მეორე, რაც შეეხება ვენეციის კომისიას კონკრეტულად, ჩვენ უკვე რამდენიმე ხანია რაც ვსაუბრობთ ზუსტად იმას, რომ ვენეციის კომისია იქცა პოლიტიკურ იარაღად ქვეყნების წინააღმდეგ იმისთვის, რომ ქვეყნებს თავს მოახვიონ სხვადასხვა პოლიტიკური დღის წესრიგიდან გამომდინარე სხვადასხვა ინსტრუმენტები თუ ინსტიტუტები. საქართველოსთან დაკავშირებით ეს ძალიან კარგად გამოჩნდა არაერთხელ, როდესაც ჩვენ ვნახეთ ნაცვლად სამართლებრივი დასკვნებისა და მოსაზრებებისა, პოლიტიკური დასკვნები და მოსაზრებები, რაც აშკარად იკვეთება ვენეციის კომისიის ანგარიშებს და ამაზე ჩვენ მათ შორის ვენეციის კომისიისთვისაც გვაქვს შეხვედრების დროს ნათქვამი. ჩვენ ევროსაბჭოს წევრი ვართ, ვენეციის კომისია გახლავთ ერთ-ერთი ინსტიტუტი ევროსაბჭოსი და ჩვენთვის, რა თქმა უნდა, როგორც წევრი ორგანიზაციის, წევრი სახელმწიფოსთვის, შემაშფოთებელია, რომ ვენეციის კომისია შეიცვალა საკუთარი პროფილი და იმ პროფესიული სამართლებრივი დასკვნების პროფესიული სამართლებრივი დასკვნების შედგენის ნაცვლად, რაც იყო პატივცემული და მნიშვნელოვანი ყველა ქვეყნისთვის, გადაიქცა ჩვეულებრივ პოლიტიკურ კომენტატორად, რომელიც დგება პოლიტიკურ დღის წესრიგიდან გამომდინარე დებს სხვადასხვა მოსაზრებებს და დასკვნებს. და ზუსტად ეს დაადასტურა დღეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელმაც დატოვა ვენეციის კომისიის წევრობა, როგორც ევროსაბჭოს არაწევრი ქვეყანა, ისე როგორც 15 სხვა ქვეყანა იყო გაწევრიანებული, დატოვა და თან დატოვა ამ დასაბუთებით, რომ ეს არის უსარგებლო ფულის მფლანგველი ორგანიზაცია. ასე რომ ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ აძლიერებს კიდევ ერთხელ ჩვენს მოსაზრებას, რომ ვენეციის კომისია აცდენილია იმ თავდაპირველ მისიას, რომელიც ჩადებული იყო მასში. კვირვებზე გაიმართა შეხვედრა, იქ ჩამეკითხები ამაზე შეიძლება ჩამეკითხები. რა ძალა და ფასი ექნება სანდუ და ზელენსკი. აქ ისევ ითქვა, რომ ეს ორი ქვეყანა აღწევს პროგრესს ევროინტეგრაციის გზაზე, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ აქვთ კორუფციული სკანდალები, არის სტაგნაცია ამ ქვეყნებში, აუქმებენ პარტიებსაც. ამ ფონზე როგორ შეიძლება რომ შეფასდეს, იმიტომ რომ წელსაც ვნახულობთ უსამართლო დამოკიდებულებას, ასევე ვნახულობთ იმას, რომ არანაირი აზრი არ აქვს მათთვის ქვეყნების რეალურ პროგრესს და დაფუძნებულია ეს პოლიტიკურ მოტივებზე და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, რატომ არ უბრუნდება ევროკავშირი სამართლიან პოლიტიკას როგორ? ზოგადად ჩვენ ვხედავთ ევროკავშირის და ბრიუსელის ინსტიტუტების ანტიქართულ რიტორიკას, რაც ძალიან სამწუხაროა. გვესმის ხშირად თავდასხმები ქართულ ხალხზე, მის უფლებაზე, რომ აირჩიოს საკუთარი ხელისუფლება და ვხედავდით პირდაპირ ბრიუსელის ჩარევას იმისთვის, რომ საქართველოში გარედან შეეცვალათ ხელისუფლება, როგორც საპარლამენტო არჩევნების წინ, როდესაც ევროკავშირის ელჩი საერთაშორისო სამართლის დარღვევით ჩართული იყო საარჩევნო კამპანიაში, ისე 4 ოქტომბრის გადატრიალების მხარდაჭერაში, როდესაც ცნობილი იყო წინასწარვე დაანონსებული იყო, რომ ნეპალი უნდა მოეწყოთ თბილისში და საქართველოში და ამ ნეპალის მოწყობას მხარი დაუჭირა. ევროკომისიის პრესპიკერმა. და დღემდე ბოდიში არ მოუხდია არც ერთ ევროკავშირელს ქართველი ხალხისთვის იმ მხარდაჭერისთვის, რომელიც ნეპალის სცენარის ორგანიზატორებს გამოუცხადა ევროკომისიამ, პრინციპში ევროკომისიის სპიკერის პირით. რაც შეეხება უკრაინას და მოლდოვას, უსამართლობაზე აღარ ვიტყვი ამ კონტექსტში საქართველოს და მოლდოვა-უკრაინის შედარებისას, ეს უბრალოდ ქართულ ხალხს დაგვცინიან, ჩვენ ესე უნდა შევხედოთ, ეს არის დაცინვა ქართული ხალხის, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს უკრაინა, მოლდოვა რაიმე ობიექტურ ჭილში წინ არიან საქართველოს. რა თქმა უნდა, წინ არიან ისინი ბრიუსელის ბიუროკრატიასთან ჩახუტებაში. ამაში ჩვენ ვერ ვჯობნით. ეხუტებიან იმიტომ, რომ ასრულებენ ყველა იმ დავალებას, რომელსაც არარჩეული ბიუროკრატები აძლევენ. და ამაში ვერ ვჯობნივართ, თუმცა ვჯობნივართ ყველაფერში, სხვა ყველა პარამეტრებში. ვჯობნივართ ეკონომიკური განვითარებით, ვჯობნივართ დემოკრატიული ინსტიტუტებით, ეკონომიკური განვითარებით, დავიწყებ ამით, უკრაინა გასაგებია ომშია და რთულია ხა იქ ეკონომიკურ განვითარებაზე ქონდა საუბარი, თუმცა მოლდოვას რაც შეეხება, მოლდოვა, რომელიც უკრაინის ომამდე 2021 წელს ჩვენზე კარგი მაჩვენებელი ქონდა ეკონომიკური ზრდის ტემპებისა, ომის დაწყებიდან ჩამოვარდა ნულზე, მინუსები ქონდა და ნულის გარშემო ტრიალებს მისი ეკონომიკური ზრდა. დემოკრატიული ინსტიტუტები მოლდოვაში, რომ არჩევნებში, სადაც პირდაპირ ჩაერია, ვნახეთ ჩვენ ბრიუსელი ამ არჩევნებში, იმ მხრივ, რომ მხარს უჭერდა ერთ კონკრეტულ კანდიდატს, მათ შორის ევროკავშირის ევროკომისიის პრეზიდენტი ფონ დერ ლაიენი ჩავიდა კიშინევში და წინასაარჩევნოდ დაპირდა 1.8 მილიარდს დაფინანსებას, რაც რა თქმა უნდა აღძრავს კითხვებს, აი იყო თუ არა ეს ამომრჩევლების მოსყიდვა და ჩარევა, გარეჩარევა არჩევნებში და ამის სანაცვლოდ ნახეთ, რომ თვალი დაუხუჭეს იმას, რომ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ორი პარტია, თუ არ ვცდები, ორი პარტია მოიხსნა არჩევნებიდან მოლდოვაში. ისე რომ ხმა არ ამოუღია არც ერთ სპიკერს თუ რომელიმე ელჩს თუ არ ვიცი რომელიმე პოლიტიკოსს. და ასე რომ დემოკრატიულ და მეორე მედიასაც შეეხება აქვე უკრაინაში საერთოდ ტოტალური კონტროლია მედიაზე, არის ერთი მედია, გადის ერთი ყველა ტელევიზიაში ერთი ხაზი არის, ერთი ის არის, რა ქვია, პროგრამა არის, ასე ვთქვათ, და არის სახელმწიფოს საომარი მდგომარეობიდან გამომდინარე სახელმწიფოს კონტროლებადი და გაფილტრულია ყველა ინფორმაცია. მოლდოვაშიც მსგავსი მდგომარეობაა იმ მხრივ, რომ ის მედიები, რომელიც კრიტიკულად არიან განწყობილი ხელისუფლების მიმართ, მათ აქვთ პრობლემები და ესეც ცხადია და ესეც მაჩვენებელი არის. ყველა პარამეტრით მოკლედ რო შევხედოთ, კორუფციაზე აღარაფერს ვსაუბრობ. ნახეთ თქვენ უკრაინაში რა ხდება, მოლდოვაში ისედაც ვიცით რაც ხდება. ასე რომ, როდესაც ყველა ევროპელი ბიუროკრატი, რომელიც ამბობს, რომ საქართველო რაიმე ასეთ პარამეტრში ობიექტურში ჩამორჩება უკრაინას და მოლდოვას, უბრალოდ დასცინის ქართულ ხალხს და გვაჩვენებს ამით, რომ ქართულ ხალხს დასცინიან იმ მხრივ, რომ საუბრობენ უსამართლო რაღაცეებს და არანაირად არ ადარდებთ ის, რომ ასეთ ტყუილს პირდაპირ თვალში ნაცარივით აყრიან ქართულ ხალხს, რაც არის სწორედ ქართული ხალხის დაცინვა. უკრაინასთან თუ არა ეს შეფასება, ეს რო აი და გადმოვიდა. ევროკავშირი თუ არა ეს შეფასება, რომ გამოვწვევთ რა, ადასტურებს თუ არა ეს შეფასება, რომ ევროკავშირში გაწევრიანება ევრობიუროკრატების დღის წესრიგზე არის დამოკიდებული და არა რეალურ მიღწევებზე. თავისთავად მე ერთი სიმართლე უნდა ყველამ იცოდეს, სინამდვილეში არანაირი მოლაპარაკება არ არსებობს გაწევრიანებაზე, ეს გახლავთ ბრიუსელის დავალებების შესრულების პროცესი, რომელიც არის და ამას რაღაც მომენტში თვითონ ბრიუსელიც აღიარებს ხოლმე. მოლაპარაკებების დარქმევა ამ პროცესისთვის არის აბსოლუტური ფარსი და ამის წარმოჩენა თითქოს ეს არის რაღაც ორმხრივი პროცესი. სინამდვილეში არის ცამხრივად დავალებების მიცემა და ამ დავალებების ბრიუსელის არარჩეული ბიუროკრატების გემოზე შესრულება. იქ იმ თავისუფლებასაც არ გიტოვებენ, რომ რაღაც სხვადასხვა ოფციები ქონდეს. მეტი რაც შეიძლება იყოს, შეიძლება გადავადეს გარკვეული ვალდებულებების შესრულება და სწორედ ეს არის და რაც ერთის მხრივ გასაგებია იმ მხრივ, რომ თუ გინდა რაღაც ორგანიზაციას წევრობა და თუ კი არის რაღაცა დირექტივები, ნორმები, რომელიც უნდა გადმოიტანო შენ კანონმდებლობაში, რა თქმა უნდა, ეს უნდა შეასრულო. და შეგახსენებთ, რომ საქართველოში უკვე ევროკავშირის კანონმდებლობის ნახევარი გადმოტანილი არის ასოციირების შეთანხმების გეგმით, რომლითაც მივდივართ. თუმცა პრობლემა ის არის, რომ რაც არის ახალი ტენდენცია ბრიუსელიდან, რომ ხდება მოფიქრება რაღაც დამატებითი მოთხოვნებისა, რომელიც არ არის განსაზღვრული ამ არც დირექტივებით და არც სხვა მკაცრი დოკუმენტებით, მაგალითად მოსამართლეების ვეტინგი, რაც არის აბსოლუტური ფანტაზიის ნაყოფი არარჩეული ევრობიუროკრატების და არც ერთი დოკუმენტი, არც ერთი ევროკავშირის დოკუმენტი იქნება დირექტივა თუ სხვა რამე, ასეთ რამეს არ ითვალისწინებენ და არც ერთ საკუთარ ქვეყანაში ამას არ ატარებენ და თხოვენ სხვა ქვეყნებს მარტივი მიზეზის გამო. ეს არის პროცედურა, რომლითაც ცდილობენ მოიპოვონ ზემოქმედების ბერკეტი სხვა ქვეყნის მართსაჯულებას. და ჩვენ ვნახეთ მოლდოვაში ამ პროცესს ატარებს ზურაბ ადეიშვილის ყოფილი მოადგილე, ქალბატონი ნონა წოწორია, რომლის დროსაც წამების სისტემა შეიქმნა საქართველოში, გენპროკურორის მოადგილე იყო მაშინ, როდესაც იყო რეკეტი, სახელმწიფო რეკეტი, წამების სისტემის შექმნა, მკვლელობები, რომელსაც სახელმწიფო ხელს აფარებდა და ეს ადამიანი არის მთავარი, ასე ვთქვათ, ჟიურის წევრი მოსამართლეების შერჩევაში თუ გადარჩევაში მოლდოვაში. ვინ არის ზურაბ ადეიშვილი, ვიცით, უკრაინაში გენპროკურორის მოადგილე, ვისი მფარველობის ქვეშაც არის, ამასაც ვხედავთ, რომ ესა იქ უკრაინაშიც ის ყავთ როგორც გარედან დასმული ადამიანი, იმისთვის რომ რეალურად ის ჩრდილოვანი გენპროკურორი არის უკრაინაში და ასევე არის ეს ხაზი არის გარე დავალებების შემსრულებელი ადამიანები, რომლებმაც უნდა უზრუნველყონ, რომ მოლდოვაში, უკრაინაშიც იგივე პროცედურები არის, სასამართლო ხელისუფლებაზე კონტროლი მოიპოვოს გარე ძალებმა და დაჯგუფებებმა, იმისთვის, რომ შემდეგ სასამართლო ხელისუფლებიდან და მართლსაჯულებიდან მართონ ქვეყანა. ასე რომ, ასეთი მოგონილი კრიტერიუმები არის ბოლო პერიოდში ბრიუსელის მხრიდან, როგორც არის ვეტინგი, მათ შორის გახსოვთ ჩვენ ჩაგვიწერეს 9 რეკომენდაციაში, რომ ხელისუფლების ყველა დონეზე უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები ჩართული იყვნენ გადაწყვეტილების მიღებაში. ფაქტობრივად ვეტოს უფლება უნდა მისცე, რა ქვია, ესტონეთის დაფინანსებულ, ესტონეთში რეგისტრირებულ საერთაშორისო გამჭვირვალობას უნდა მისცე შენს პოლიტიკის განსაზღვრაში უცხოეთიდან დაფინანსებულ ორგანიზაციებს მისცე ხელის ფათურის და ვეტოს უფლება. რატო თვითონ არ ყავთ ჩართული ყველა ამ გადაწყვეტილებებში, რომელსაც იღებენ? ასე რომ ეს არის კიდევ ერთხელ დასტური იმის, რომ ეს მოლაპარაკებების პროცესი ეგრეთ წოდებული, ერთი რომ სინამდვილეში ეს არის დირექტივების შესრულების პროცესი, რაც გასაგებია, რომ რაღაც კრიტერიუმებს და რეგულაციებს მოარგო, თუმცა ბოლო პერიოდია ჩვენ ამას ვხედავთ, ეს ცხადია, რომ არის გამოგონილი თვითნებური კრიტერიუმების და დავალებების და დირექტივების მიცემა, რომლის უკანაც ჩვენ ვხედავთ სურვილს, რომ დაამყარონ კონტროლი სუვერენულ ქვეყანაზე. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი შეიძლება ეს დავიწყე და თუ შეიძლება მე გელოდებოდით ბატონო შალვა. აი ვეტინგი, მაგალითად ვეტინგი იყო ერთ-ერთი გამოხატული საკითხი, რომელშიც სადაც აშკარად ჩანდა, რომ ეს იყო ერთადერთი მათ შორის ამ ყველა ამ საკითხებში თითქოს აი ყველაფერს შეიძლება რაღაცა თვალი დაეხურჩა და არა, მაინც და მაინც სასამართლო ხელისუფლებაზე უნდა კონტროლი. აი ეს გითხარით. არა, ეს ნენელა ჩანდა, ნენელა ჩანდა, გეტყვით. ნენელა ჩანდა, მათ შორის ეს ყველაფერი დაკავშირდა შემდეგ უკვე, როდესაც განაცხადი გავაკეთეთ წევრობაზე, თუმცა მანამდე პროცესს შეგახსენებთ მე 2020 წლის არჩევნების შემდეგ, როდესაც ეგრეთ წოდებული ფასილიტაცია თუ რაც ერქვა მაშინ იმ პროცესს, სადაც ევროკავშირი იყო ჩართული ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის, მე არაერთხელ გამიხსენებია ეს ისტორია, როდესაც. ის ბოლო დოკუმენტშიც აღმოჩნდა, როდესაც პირველი პროექტი მოიტანეს იქ ევროკავშირის ელჩი იყო, ამერიკის ელჩი და მათ შორის მომლაპარაკებელი, ეგრეთ წოდებული, პირველი პროექტი შეთანხმებისა, სადაც ეწერა გენერალური პროკურორის არჩევა კვალიფიციური უმრავლესობით, რომ ეს უნდა მიგვეღო ჩვენ. და იქვე დავსვი მე. კელი დეგნანი იყო და ჰარცელი მაშინ ელჩი და მომლაპარაკებელის გვარი აღარ მახსოვს, რომელიც ევროკავშირს წარმოადგენდა, დენიელსონი. და მათ ვკითხე, რომ ეს საიდან მოდის გენერალური პროკურორის არჩევა კვალიფიციური უმრავლესობით, იმიტომ რომ ხა ამ საკითხებში მანამდეც ჩართული ვიყავი ჩემი წინა გამოცდილებიდან და არც ოპოზიციისგან, არც NGO-ებისგან, არავისგან არ მსმენია, რომ ვინმე ამას ითხოვდა. და უცებ ამხელა ის არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დიალოგი არის და საიდანღაც გაჩნდა ეს პუნქტი. დავსვი ეს კითხვა და სიჩუმე იყო, პასუხი ვერ მივიღე. შემდეგ არ დავიზარე და ამის შემდეგ იქაც, როდესაც შემდეგ იქ ოპოზიციას ვხვდებოდით, იქ მათაც ვკითხე, რომ ვისი იდეა არის გენპროკურორის კვალიფიციური უმრავლესობის არჩევა, საიდან მოიტანეთ, რატო ითხოვთ, რატო არის ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი, მხრები აიჩეჩა ყველამ. მერე NGO-ებსაც ვკითხე, სხვა დროს უკვე როდესაც აქ საარჩევნო რეფორმაზე ვმუშაობდით, ვკითხე და ყველამ მხრები აიჩეჩა. რამაც დაადასტურა, რომ ეს იყო ამ, ასე ვთქვათ, არბიტრების შუამავლების მიერ ჩასმული პუნქტი, რაც ადასტურებს ორ რამეს. პირველი, დადასტურდა მაშინ ჩემ თვალში და მერე ბევრი რამე გაირკვა, რომ ისინი არ იყვნენ ნეიტრალური შუამავლები და მომლაპარაკებელები, მათ ჰქონდათ საკუთარი დღის წესრიგი, რომელიც თავს უნდა მოეხვიათ საქართველოს ხელისუფლებისთვის და მეორე, გამოჩნდა რა აინტერესებდათ. აქედან აინტერესებდათ დამოუკიდებელი ინსტიტუტებზე კონტროლის მოპოვება, პროკურატურა, სასამართლო და ასე შემდეგ. ასე რომ 21 წლის, დიახ. არა. მოდი, რამდენიმე რამ პირველი, ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკების პროცესი, რომ სინამდვილეში მხოლოდ სახელი ქვია, გეტყვით, რომ სინამდვილეში მხოლოდ სახელი ქვია მოლაპარაკება და სინამდვილეში ეს არის ბრიუსელის მიერ დაწესებული დირექტივების შესრულება, ეს აღმოვაჩინე მაშინ, როდესაც ევროკავშირის სამართალს ვსწავლობდი. ეს ცნობილი ფაქტია. ეს არა, ერთი წამით, მაცეთ ერთი წამით. ეს ცნობილი ფაქტია, რომ ეს მოლაპარაკების ერთი წამით, რომ მოლაპარაკების პროცესი სინამდვილეში ეს არის ბრიუსელიდან წამოხსნული მოთხოვნების დაკმაყოფილება. რაც გასაგებიც არის თქო. ეს ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, უბრალოდ მოლაპარაკება მას არ უნდა დაარქვა, მაგრამ კი ბატონო, ერქვას მოლაპარაკება, მაგრამ გასაგებია, იმიტომ რომ შენ გინდა ორგანიზაციის წევრობა, ის ამბობს, რომ აი მაქვს მე 100 დირექტივა, ესენი წერია, ეს კრიტერიუმები უნდა შეასრულო. გასაგებია. ჩვენ სწორედ ამ მოტივაციით მივდივართ, რაც გასაგები არ არის და შემდეგ გასაგები გახდა მოტივაციები არის, რომ ამის მიღმა რაღაცების მოთხოვნა რა ხდება. სად წერია ეგ ვეტინგი? არსად არ წერია. სად აქვთ ჩატარებული ვეტინგი თავის ქვეყანაში? რატო არ ატარებენ ევროკავშირის წევრებში? რატო ეს ამის მოთხოვნა თან დაჟინებით მოთხოვნა. და მათ შორის ჩვენ ამ ვეტინგთან დაკავშირებით ხშირად გვქონდა დახურულ კარს მიღმა საუბარი. მათ შორის ვეკითხებოდით, რატომ ითხოვთ ამას, რა ობიექტური საფუძველი გაქვთ ამისთვის, აგერ ჩვენი მართლმსაჯულება, აგერ სტრასბურგის გადაწყვეტილებები, სადაც ევროკავშირმა დააბრალა ჩვენს მართლმსაჯულებას რაღაც სხვადასხვა მოტივაციები და უსამართლობა, ყველგან დამარცხდა ევროკავშირი, დამარცხდა ყველა ელჩი, რომელიც და ყველა NGO, რომელიც უსამართლოდ აბრალებდა მაშინ ჩვენს მართლმსაჯულებას. რუსთავი ორის საქმე, გვარამიას საქმე, რა ვიცი, მელიას საქმე, სააკაშვილის საქმე, ყველა ეს საქმეებში დამარცხდა ევროკავშირი პირწმინდად ქართულ მართლმსაჯულებასთან. რომ ვეკითხებოდით, რატო ითხოვთ სიჩუმე, რომ ვეკითხებოდით, რომ ამ ინსტრუმენტით ეს არის თუ არა ჩარევა სუვერენიტეტში, იმიტომ რომ თან ითხოვ, რომ უცხოელები ისხდნენ იქა, სხვა ქვეყნის მოქალაქეები, აქ უნდა გეჯდნენ და შენი სასამართლო დაგიკომპლექტონ და ეს რანაირი დამოუკიდებელი ქვეყანა არის მოლდოვა, რომელსაც ნონა წოწორია უნიშნავს მოსამართლეებს. ესეთი გაწევრიანების პროცესი ჩვენთვის, რა თქმა უნდა, მიუღებელია და ამაზე გვქონდა საუბარი. ვცდილობდით დაგვერწმუნებინა, რომ დახურულ კარს მიღმა, რომ უსამართლო და ჩვენ უკვე ეჭვი გვქონდა, რომ ეს იყო ინსტრუმენტი, რომელიც თავს მოხვევა ხდებოდა იმისთვის, რომ კონტროლი დაეყარებინათ საქართველოს დამოუკიდებელ ინსტიტუტებზე. და არა მხოლოდ სასამართლოს ეხება, ყველა მიმართულებით მოთხოვნები კვალიფიციური უმრავლესობის სინამდვილეში გულისხმობდა, რომ მათ მიერ მათი. მათი გავლენის ქვეშ მყოფი მარგინალური უმცირესობის მონაწილეობით ყოფილიყო დაკომპლექტება და შესაბამისად მათი წარმომადგენლები ყოფილიყვნენ ხელმძღვანელობაში და ეკონტროლებინათ სასამართლოც, პროკურატურაც, ეროვნული ბანკიც, მათ შორის და გაიხსენეთ ეროვნული ბანკის პერიპეტიები და სხვა დამოუკიდებელი ინსტიტუტები. პარიზის სასამართლოს განცხადება ვნახეთ, ორი კითხვა მაქვს თქვენთან. ერთი, დღეს ახლდება 4 ოქტომბრის საქმეზე ორგანიზატორების პროცესები, რა მოლოდინი გაქვთ რეალურად, რა მიზანი ქონდათ, რას ვერ მიაღწიეს და მეორე კითხვა ევროკავშირზე უნდა გაგისვათ. აქ რო დავამატებ, თუ შეიძლება, ზვიად ცეცლაძის ეს სხვა თემაა, ხო, მე ტრადიციულად 4 იანვარსაც ვაპირებდი გამხმაურებას, რომ 4 ოქტომბრიდან გავიდა სამი თვე და ევროკავშირი ჯერ კიდევ არ გმობს ძალადობას, თუმცა საახალწლო დღეები იყო და არ დავტვირთე საზოგადოება ზედმეტად. თუმცა მოვა 4 თებერვალი და დაველოდოთ, იქნებ მანამდე მაინც ვეღირსოთ ევროკავშირის ელჩის ერთ განცხადებას მაინც, რომელიც იტყვის, რომ საქართველოს პრეზიდენტის სასახლეზე ძალადობრივი შტურმი არ დაგმოს, მოდი ესეთ წინადადებას შევთავაზებდი, არ დაგმოს, თქვას, რომ საქართველოს პრეზიდენტის სასახლეზე ძალადობრივი შტურმი არ არის ევროპული საქციელი. აბა მოდი ამას მაინც თუ იტყვის ევროკავშირის ელჩი. დღემდე კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ დაუგმია ევროკავშირს საქართველოს პრეზიდენტის სასახლეზე ძალადობრივი შტურმი მათ მიერ მხარდაჭერილი ხალხის მხრიდან. იქ ვინც იმ შტურმში მონაწილეობდა, მათ ყველას ნახავთ ამ სახეებს სხვადასხვა მიღებებზე საელჩოებში, სხვადასხვა NGO-ებში, თანამშრომლებად, დაფინანსება მიღებულ ხალხს და ასე შემდეგ. იქ ვინც ტრიალებდა, მათ შორის ამას აკეთებდნენ ევროკავშირის დროშით. საქართველოში პრეზიდენტის სასახლის შტურმის მცდელობა მოხდა ევროკავშირის დროშით ხელში. და ამას ამართლებს და ამას თვალს უხუჭავს ევროკავშირის საელჩო და კომისია, რაც არის კატასტროფა, რა თქმა უნდა. და აი არა თუ დაგმობა არ მოყოლია, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ. ეს იყო ხაზგასმით ევროკომისიის სპიკერის მხრიდან მხარდაჭერილი ნეპალის სცენარი საქართველოში. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, 4 ოქტომბერს დაანონსებული იყო ძალადობა, დაანონსებული იყო ნეპალი, რაც ნიშნავს სისხლიან დამხობას ხელისუფლებისა და კითხეს ხაზგასმით ევროკომისიის სპიკერს კითხეს, რომ 4 ოქტომბრის აი ამ ხელისუფლების დამხობის შეკრებასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, თქვა, რომ სოლიდარულია და მხარს უჭერს. და დღემდე ბოდიში არ მოუხდია, განმარტება არ გაუკეთებია არავის ევროკავშირისგან და უკვე განხორციელების პროცესში ვნახეთ მხარდაჭერა ბრიუსელიდან, მიდიოდა პირდაპირ შტურმი და პრეზიდენტის სასახლის და ამ შტურმის პროცესში ვნახეთ ბრიუსელიდან მხარდამჭერი პოსტები, ტვიტები თუ იქსები, როგორც ქვია ეხლა, მათ შორის წეღან მოლდოვაც ახსენეს და მოლდოვის პრეზიდენტმა, შეგახსენებთ, მოლდოვის პრეზიდენტმა მხარი დაუჭირა აი ამ ძალადობას მაშინ, როდესაც პრეზიდენტის მისი კოლეგის, საქართველოს პრეზიდენტის სასახლეზე მიდიოდა ძალადობრივი შტურმი. გავახსენდით, წელიწადში ერთხელ რომ ვახსენდებით ხოლმე მოლდოვის პრეზიდენტს, რატომღაც, არ ვიცი რა თუ როგორ რატომ მოიცლის ხოლმე, გავახსენდით და მხარი დაუჭირა ამ ძალადობას, რაც კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ეჭვს აღვივებს, რომ ეს იყო საერთო ორკესტრირებული და კოორდინირებული საინფორმაციო მხარდაჭერა საქართველოში ნეპალის ძალადობრივი სცენარის განხორციელებისა. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვუყურებთ იმ ფარისეველ ევროპელებს, რომლებმაც ამას მხარი დაუჭირეს და როგორც კი ჩაფლავდა, როგორც ეს ეკადრებათ ხოლმე ევროპიდან გამოუცდელ ხალხის დაგეგმილ ესეთ ძალადობრივ აქციებს, როგორც კი ჩაფლავდა ოქტომბრის რევოლუცია, ეგრევე ყველა დაიმალა კუთხეებში და დღემდე ხმას არ იღებენ 4 ოქტომბერთან დაკავშირებით. რაც შეეხება თვითონ სასამართლო პროცესებს, ხო, არ ვიცი ახლა სასამართლო პროცესები, არ ვიცი, არის, მე ხა ამას დეტალურად თვალყურს არ ვადევნებ, მაგრამ არ ვიცი, საქართველოს დედაქალაქის ცენტრში მოხდა ყველაფერი. არ ვიცი, რამდენი ტელევიზია, რამდენი პირდაპირი ჩართვა, რამდენი სოცმედიის ანგარიშიდან პირდაპირ ცოცხალ რეჟიმში უყურებდით სისხლიანი გადატრიალების მცდელობას. ჩვენთვის ადამიანურად, პოლიტიკურად ყველაფერი გასაგებია. ვის რა სამართლებრივი კვალიფიკაცია ეკუთვნის, ამას სასამართლო დააკვირს. პარიზის სასამართლოს თავმჯდომარის განცხადება ვნახეთ, რომელიც თქვენ გააზიარეთ. უსაფრთხოების გარანტიებს ვერ აძლევს, ანუ სამხედროები, ქვეყნების ნაწილი საერთოდ არ აგზავნის სამხედროებს, ნაწილი მცირე რაოდენობით. ხედავთ თუ არა არათანმიმდევრულ პოლიტიკას ევროკავშირის საგარეო მიმართულებით და ამ ფონზე როგორ აფასებთ საქართველოს არაფერი არა ევროკავშირთან თავს? რაც შეეხება არაფერი არათანმიმდევრულობა სინამდვილეში ევროკავშირს არ აქვს. ძალიან თანმიმდევრული არიან იმაში, რომ უკრაინელების ხელით უზრუნველყონ საკუთარი უსაფრთხოება. ჩვენ გვესმის განცხადებები, რომ უკრაინა არის ევროპის ფრონტის ხაზი, წინა ხაზი და ვერ ვხედავთ ვერც ერთ ევროპელ ჯარისკაცს. რატო ვერ ვხედავთ? თუ კი ევროპის, ევროკავშირის ფრონტის წინა ხაზი, რატო არ იბრძვიან? რატო ვერ ვხედავთ ფრანგ ჯარისკაცებს სანგრებში? რატო ვერ ვხედავთ ლიტველ, ესტონელ ჯარისკაცებს სანგრებში? რატო იმალებიან? თუ მათი და ამბობენ, რომ ასე ვთქვათ, არის წინა ხაზი, რატო არ იბრძვიან იქ? რას ემალებიან? საუბარია თითქოს, რომ ეხლა ჩვენ რო ჩავერთოთ, ნატო უნდა ამოქმედეს. არანაირი ნატო არ ამოქმედება, მით უმეტეს დღევანდელი გარემოებებიდან ბევრი გარემოებიდან გამოვლენილი, მაგრამ არავინ არ უშლის ესტონეთს, რომ თქვას, რომ ძვირფასო ნატო, მივდივარ მე ომში, თქვენ ჩემზე არ ინერვიულოთ, ნუ ამოაქმედებთ მეხუთე პუნქტს, წავიდნენ და იომონ ესტონელებმა. რატომ არ იბრძვის ესტონეთი მიკვირს დღემდე, ლიტვა, ლატვია, რატო არ იბრძვიან? რატო არ არა, ეხმარებიან ფულსაც, რატო საკუთარი სისხლის დაღვრა რატო არ უნდათ? არა, რატო არ უნდათ? რატო არ უნდათ? კითხვა ხო მარტივია, თუ ამბობ რომ ეს არის და სწორედ ბალტიის ქვეყნები არიან ამ ხრივ და სკანდინავიის ქვეყნები ძირითადად, ნუ ბევრი არის ევროკავშირში, რომელიც ამბობს რომ ეს არის წინა ხაზი, ევროკავშირის დაცვის წინა ხაზია და იქ მიდის ბრძოლა. ხო, არა, ქართველები ძირითადად რატო არ იბრძვიან ესტონელები, რატო არ იბრძვიან ლატვიელები, რატო? არა, სახელმწიფო რატო არ ერთვება? ესტონეთის სახელმწიფო რატო არ აგზავნის თავის ბატალიონებს, რატომ ვერ ვხედავთ ამ ყველაფერს? რატომ თუ ეს არის წინა ხაზი, ფრონტის ხაზი ევროპისთვის? იმი რატომ მარტივია პასუხი. რა თქმა უნდა, მთავარი პრობლემა რა აქვთ, იცით? მთავარი პრობლემა რა, უკრაინა რატო ვერ იგებს ამ ომს? მთავარი პრობლემა არის ცოცხალი ძალა. ცოცხალი ძალა, მთავარი პრობლემა არის ცოცხალი ძალა. ამას თვითონაც საუბრო, არა, ერთი წამით. ცოცხალი ძალა და საკმარისი აღჭურვილობა კიდე. ეს არის პრობლემა. მათ შორის რა მოთხოვნა უნდა კაცო, თუ ესტონეთი, ბატონო? ესტონეთი რა შუაშია, ერთი მაცადეთ ერთი წამით უყურეთ, გეტყვით. უკრაინაში გამოცხადებული არის იძულებითი მობილიზაცია იმისთვის, რომ დააკომპლექტონ საჯარისო შემადგენლობები, აკლიათ ადამიანები და ეს ცნობილი ფაქტია და ამას საჯაროდ თავად უკრაინის ხელისუფლებაც საუბრობს, რომ პრობლემა ამერიკის ხელისუფლებაც მათ შორის, რომ ცოცხალი ძალა არის პრობლემა უკრაინისთვის და მიახმარონ. შევიდნენ იქ პოლონელები, რა ვიცი, სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, თუ ის კიდევ ერთხელ, თუ კი ამბობ, რომ ეს არის საქართველოს ეს არ უთქვამს, თუ კი ამბობს, რომ ეს არის მისი წინა ხაზი ევროკავშირი, კეთილი ინებოს, ჩაჯდეს სანგრებში და იბრძოლოს მხარ და მხარ. პარიზის სასამართლოზე რომ გითხარით, რომ შეიძლება. აი ასე ვიქით ბატონო შალვა, თქვენ რასაც პარიზის სასამართლოს თავმჯდომარის განცხადება გამხსოვდა, რომელიც თქვენ მნიშვნელოვანი კი არ უნდა, ჩვენ კი არ ვამბობთ, თვითონ ამბობენ, რომ ეს არის ფრონტის წინა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არის ფრონტის წინა ხაზი, საქართველოს ომის ფრონტის წინა ხაზი არ არის. მნიშვნელობა ჩვენთვის სომხეთს და აზერბაიჯანს შორის კონფლიქტსაც ჰქონდა და ისრაელში მიმდინარე პროცესებსაც მნიშვნელობა აქვს და ბევრ რამეს. არა, ხო, ერთი რამეა მნიშვნელობა და მეორე თქვა, რომ ეს არის შენი ომი. ევროკავშირმა თქვა, რომ ეს არის მისი ომი, რომ უკრაინის წინა ხაზი, უკრაინა არის ფრონტის წინა ხაზი. იმავე აზრით, რა აზრითაც? არა, კიდევ ერთხელ, ევროკავშირი, გავლენას ახდენს მათ შორის, რა ვიცი, ისრაელში მიმდინარე პროცესს. ხო და რატომ და ეხლა მეორე კითხვა შემოგიბრუნეთ, რო თქვით, რომ გახსნდებათ რაიმე განცხადება, რომ მოითხოვა უკრაინის ხელისუფლებამ ესტონეთის ჯარები და საქართველოს რატომ მოითხოვა? რატო მოითხოვა საქართველოსგან? 2000 გეტყვით მაშინ მე. მე გეტყვით, არა, რა თავს რატო ეგრე წარმართი? უყურეთ 2020. რას 2022 წლის თებერვალში პრეზიდენტი ზელენსკი, მისი ხელისუფლება პირდაპირ ითხოვდა საქართველოს ხელისუფლებისგან, რომ სახელმწიფო ბორტებით საქართველოს უზრუნველყო, რომ უკრაინამ ჩვენ ჩამოფრინდებიან ჩვენი თვითმფრინავებიო, თქვენ უზრუნველყავით, რომ თქვენი ადამიანები წამოვიდნენ საბრძოლველადო. რატო არ მოსთხოვა ესტონეთს? ეს ქართველები ემეტებოდა, ქართველები, ანუ უკრაინის ხელისუფლებას ქართველები ემეტებოდა სისხლის ზღვრისთვის და ესტონელები არ ემეტებოდა, ფრანგები არ ემეტებოდა თუ პოლონელები არ ემეტებოდა. ნუ გავიგეთ, რომ ბევრისთვის შეიძლება დაბალი ღობე ვართ, უკრაინის ხელისუფლებისთვის დაბალი ღობე ვართ, რომ უნდა გაგვიმეტოს თავს ომში ქართველების სისხლის დასაღვრელად. ამიტომ კიდე ერთხელ ძალიან ასე ვთქვათ, თანმიმდევრული არიან ამ მხრივ ევროპელები, რომლებაც იციან, ამბობენ, რომ ეს არის წინა ხაზი ფრონტის და როგორც აქამდე ერთი ჯარისკაცი არ გაუგზავნიათ და სანგარში არ ჩამჯდარა და ერთი ტყვია არ გაუსვრია არც ერთ ესტონელს, ფრანგს თუ არ ვიცი მე სხვა ქვეყნის წარმომადგენელს, შვედს, ასე არის დღესაც და მათ შორის სამშვიდობო შეთანხმების შემდეგ შესვლასთან დაკავშირებით ვხედავთ ხომ რამდენად არ ვიცი, სუსტი განცხადებები გვესმის, რომ გარანტიებს თუ მოგვცემენ, რომ ჩვენ ჯარისკაცებს არაფერი არ მოუვა, იმ შემთხვევაში შევიყვანთ სამშვიდობო მისიის შესაძლებლობას. ორი შეკითხვა მექნება. პირველი პარიზის 12-იანში რომ მოგვასწრო, პარიზის სასამართლოს თავმჯდომარის განცხადება ვნახეთ, რომელიც ამბობს, რომ ამერიკის მხრიდან ფრანგი მოსამართლეების დასანქცირება არის ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა. როგორ შეაფასებთ მოსამართლეებზეა საუბარი? ხო, რა გითხრათ ეხა ქართულ ოცნებას და ქართულ ხალხს მე მგონი ბოლო პერიოდში ძალიან გვანებიურებს განგება, რომ რასაც ჩვენ ვიტყვით ხოლმე, გავა ხან რამდენიმე დღე, ხან რამდენიმე კვირა, ხან რამდენიმე თვე და ეს ამ ყველაფერს ადასტურებენ ისინი, რომლებიც მანამდე სხვა რამეს ამბობდნენ, ან თავად არიან ამის ჩამდენები. ასე რომ ძალიან საინტერესო განცხადება არის და რა თქმა უნდა არის ეს ჩარევა. მაგრამ რა ვიცი, ვის ეუბნება საფრანგეთი ამ ყველაფერს, როდესაც თავად ვხედავდით ჩვენ, რომ იყო მცდელობა საქართველოზე მსგავსი გავლენებისა სხვადასხვა ასეთი ინსტრუმენტების გამოყენებით. ასე რომ ჭეშმარიტება ვეთანხმებით, მაგრამ ჩვენ გვეუბნებიან მაგას, არ ვიცი, რასაც ჩვენ ვსაუბრობდით, ეს დადასტურდა და კიდევ ერთხელ ეხლა ჩავხედოთ, ამიტომ და შევხედოთ, რომ ესტონეთი თურმე ცდილობს, რომ ჩვენ შიდა საქმეებში ჩაერიოს, იმიტომ რომ ჩვენს მოსამართლეების გარკვეული რაოდენობა ყავს არასასურველ პირებად გამოცხადებული. ლატვია ცდილობს თურმე დაადასტურა საფრანგეთის მოსამართლეებმა, რომ ლატვია ცდილობს ჩაერიოს შიდა საქმეებში. ლიტვა ცდილობს, რომ ჩაერიოს შიდა საქმეებში. გერმანია ცდილობს, რომ ჩაერიოს შიდა საქმეებში. თუ რა ვიცი, ვინც არიან ის ქვეყნები, რომლებმაც არასასურველ პირებად გამოაცხადეს ზოგიერთი სასამართლოს ზოგიერთი წარმომადგენელი, დადასტურა საფრანგეთის მოსამართლეებმა დაადასტურა, ფაქტობრივად შეგვიძლია ეს უკვე სასამართლო გადაწყვეტილებად მივიღოთ ლამის მოსაზრებად, რომ ისინი ერეოდნენ საქართველოს შიდა საქმეებში. და ნახეთ ეს ყველაფერი, რაც ნიშნავს საერთაშორისო სამართლის დარღვევას სხვათა შორის. როცა ვსაუბრობთ, რომ საერთაშორისო წესრიგი აღარ არსებობს, ამათ გააკეთეს ეს ყველაფერი. ბალტიის ქვეყნებმა, ევროკავშირმა, ბრიუსელმა, მათი ხელით დაინგრა საერთაშორისო სამართლებრივი წესრიგი. ისინი არიან, ვინც ჩამოშალა საერთაშორისო სამართლებრივი წესრიგი, იმიტომ რომ აქ რაღაც ცდილობენ, რომ რაღაც დიდი ბიჭი ითამაშონ პატარა ქვეყნებმა და ისვრიან აქეთ-იქით ამ სანქციებს და არასასურველ პირად გამოცხადებას და ამით მოშალეს, მოარღვიეს საერთაშორისო სამართალი და საბოლოო ჯამში მათ კარებზე მიაკაკუნებს საერთაშორისო სამართლის სისტემის მორღვევას. დაკავებულია ზვიად ცეცხლაძის მამა, ამაზეც გვიპასუხეთ რა, ზვიად ცეცხლაძის მამის კომენტარი ვნახეთ ერთ-ერთ ეთერში, თქვა რომ არანაირი მოლოტოვის კოქტეილი არ უსვრიათო, არადა გვაქვს ნანახი ჩანაწერი, სადაც ზვიად ცეცხლაძე პოლიციელი არ არსებობს. საუბრობს მოლოტოვის კოქტეილთან დაკავშირებით, როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ ეს განცხადება, რომ არანაირი აი მე თქვენ კოლეგას ვთხოვდი ფორმულადან, რომ უპასუხოს ამას. ჩვენ გვქონდა აქ დისკუსია იმაზე, წვავდნენ თუ არა საქართველოს პარლამენტს და მანაც ვერ გაიხსენა და მერე ვერ გაიხსენა და შემდეგ მე ვთხოვე რომ გადაეხვია, გადაახვია, ნახა და დამეთანხმა რომ კიო წვავდნენო. ასე რომ მე მგონი არ წვავდნენ? კიდე ის. არ წვავდნენ? ბოდიში ეხა თუ ცეცხლი ჩავაქრეთ. ბოდიში რომ ჩავაქრეთ ცეცხლი და საქართველოს პარლამენტის აპარატის თანამშრომლებში. კარგი, სირცხვილია, უბრალოდ როგორ არ გცხვენიათ, აბა. არ, პასუხი, კითხვა. თქვენ ახლა პარლამენტის შენობაში დგახართ. არანაირი მოლოტოვის კოქტეილი არ. ბოდიში ეხა თუ პარლამენტის შენობას თუ ბოდიში ეხლა თუ მეხანძრეებმა ჩააქრეს ცეცხლი და ბოდიში ცოცხლები რო ვართ და ბოდიში რომ საქართველო კვლავ არსებობს, ბოდიში რომ ვერ დაანგრიეს ეს ქვეყანა. ბოდიში რომ ეს ქვეყანა ვერ დაანგრიეს, ეხლა იქით უნდა მოგიხაროთ ალბათ, ხო? ამიტომ აი ეს არის, იცით რა პრობლემა, იცით რაშია? პრობლემა არის მარტივად, როდესაც ასეთი პროპაგანდისტები, როგორც არის კეზერაშვილის ტელევიზია, რომელიც ეხლა ხაზარაძისგან ფინანსდება, როდესაც ხაზარაძის დაფინანსებული პროპაგანდისტები ამართლებენ ადამიანების ცოცხლად დაწვას ორი გზით. ერთი ან მალავენ ამ ფაქტებს, როგორც ეხლა ამ ადამიანმა თქვა, რომ არაო, დავიბრმავოთ თავი თუ რა უნდა ვქნათ, ვერ გავიგე. პირდაპირ ეთერში მაინც არ მომხდარიყო ეს ყველაფერი, არა? ერთი და მეორე არის ერთია რომ დამალონ და მეორე არის რომ მერე გაამართლონ ასეთი რამ. რა თქმა უნდა, სამარცხვინოა, როდესაც ხაზარაძის კარის ტელევიზია ამართლებს ადამიანების დაწვას. რაც შეეხება ამ განცხადებას, რომ არაფერი არ არსებობს. იცით რატომ აკეთებს ამ განცხადებას ეს ადამიანი? მარტივი მიზეზია. რატომაც აკეთებს ეს ადამიანი ამ განცხადებას. იმიტომ პირველი გაზდის იმ ტელევიზიაში, სადაც არის, ხაზარაძის ტელევიზიაში, სადაც ეს განცხადება გააკეთა, გაზდის, იცის რომ ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, არ ამხელს მის ტყუილს, იმიტომ რომ ეს შეთანხმებული ნარატივია, რომელიც უნდა გაატარონ და მეორე, იმიტომ რომ მას აქვს უცხოეთიდან ზურგი. იმიტომ რომ დაატარებენ ერთი საელჩოდან მეორე საელჩოში და დიდი სამით ეხლა ეს გმირებად უნდათ გამოიყვანონ და იციან რაც არ უნდა მათ შორის ამართლება იმიტომ არის რომ ამითი გაამართლონ ბრიუსელმა დღემდე რატომ არ დაგმო თუნდაც აი ეს 2024 წლის დეკემბერს საქართველოს პარლამენტის დაწვის მცდელობა, პოლიციელების დაწვის მცდელობა, ძალადობა, ერთი დაგმობა არ ყოფილა, ბრიუსელის მხრიდან. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის ტყუილი და სწორედ ეს არის მთავარი საკითხი, რაზეც მე გუშინაც ვსაუბრობდი, რომ დანაშაული უნდათ რომ მოგვყიდონ როგორც რაღაც სათნო ქცევა, ან საერთოდ დამალონ ეს ყველაფერი, მაგრამ მე ახლა თანამედროვე ტექნიკის პირობებში არაფერი არ იმალება და 200-მდე პოლიციელი დაშავდა 2024 წლის ძალადობრივი აქციების დროს. მათ შორის ვნახეთ ჩვენ, თუ არ ვცდები, 5 თუ 6 ადამიანი არის ვჯავრდებული ზუსტად მოლოტოვის კოქტეილის სროლის გამო და იმის გამო, რომ და ვნახეთ ჩვენ, რომ პარტიების ოფისებში იყო გამზადებული ბოთლები და კიდევ ერთხელ მე ხაზს გავუსვამ. ადამიანი, რომელიც ამას აკეთებს, აიღო ბოთლი, ჩაასხა შიგნით ბენზინი, ჩადო ჩვარი, წაიღო, მოუკიდა, გადააგდო. აი რამხელა კრიმინალური ენერგია არის ერთი და რამხელა არაადამიანობა არის ამ ადამიანში, რომელიც ცდილობს, რომ სხვა ცოცხლად დაწვას. და იცით ეს რისი ბრალია? იმის გამოა, რომ მოლოტოვის კოქტეილის პირველი გამომყენებელი საქართველოს ისტორიაში, ვინც შევა გრიგორიადისი რო გმირად აქციეს, ევროკავშირმა რო აფინანსა მისი გამოსახულებიანი ბანერები, რომ წაეხალისებინა საქართველოში მოლოტოვის კოქტეილი. ევროკავშირის დაფინანსებით მოხდა წახალისება მოლოტოვის კოქტეილებისა და მთელი კამპანია ქონდათ ამასთან დაკავშირებით, რომ მე ვისროლე და ევროკავშირის დროშის ფერებში იყო ეს ყველაფერი შეღებილი და ეს ყველაფერი არაერთხელ მithქვას და დღემდე არ იკადრა ბრიუსელმა, მისმა ელჩმა, დღემდე არ იკადრა, რომ ბოდიში მოუხადოს ქართველ ხალხს, რომ მოლოტოვის კოქტეილის კამპანიას აფინანსებდა. აქეთ ვიქნები და მე უნდა ვკითხოთ, რამდენიმე კითხვა მაქვს, ვარ ამ თემას ექმნის ქიმიური იარაღის გამოყენების საქმეზე. მიმართეთ თუ არა, უკვე გავიდა თვეზე მეტი, უსწორად მახსოვს, რამდენიმე კვირა ნამდვილად გავიდა. რაც თქვენ დაანონსეთ, რომ ბრიტანეთს BBC-ს უჩივრებდით ბრიტანეთის მადლიერებელ კომისიაში. რა ეტაპზეა ეს პროცესი? მივიდა თუ არა საქმე იქამდე, რომ როგორც იქნა უჯრებისთვის ეს და კიდევ რა მექანიზმებს განიხილავთ? მომზადებული არის საჩივარი, ჩვენ ვადა გვაქვს ჯერ კიდევ საჩივრის შესატანად და აუცილებლად შევა. პროცედურა არის შემდეგი, რომ თავდაპირველად უნდა მოხდეს საჩივრის შეტანა, რა თქმა უნდა, მათ შორის ამ სამართლებრივ კაზუისტიკაშიც გავერკვიეთ, BBC-ს შიდა მარეგულირებელ ინსტანციაში, ასე ვთქვათ, და ამ შესაბამისად ჩვენ უახლოეს დღეებში უკვე მივმართავთ BBC-ს შიდა მარეგულირებელ ინსტანციას ჩვენი საჩივრით. ეს პროცედურა ვნახოთ, იმედი გვაქვს, რომ ამ დონეზევე აღიარებს BBC იმას, რომ იყო ფაბრიკაცია და მანიპულაცია ის სიუჟეტი, თუ არ აღიარებს, მაშინ სხვა ინსტანციები საყოველთაოდ. მომზადებულია თქვით. თუ შეგიძლიათ გითხრათ ვინ მუშაობს ამ საჩივრის მომზადებაზე და რაც მთავარია, განსაკუთრებით საინტერესოა ამ საჩივრით კონკრეტულად რას ითხოვთ? ყველაფერს გაიგებთ. ანუ კომპენსაციების ანუ მარტივია რასაც ვითხოვთ, გასაგებია ხომ, იყო მანიპულაციური სიუჟეტი და შესაბამისად ამ მანიპულაციის აღიარებას ვითხოვთ და რაც იქნება, რა კონკრეტულად რა მოთხოვნები იქნება, ამ ყველაფერს გაიგებთ შემდეგ. რატო არ მნიშვნელოვანია? რატო უნდა გითხრათ წინას? წინას რატო უნდა გითხრათ? ვითარდება იყო კალიტის სავარაუდო გამოყენებაზეც და ნახავთ ყველაფერს, ნახავთ. კალიტის ნაწილში მხოლოდ იმის ნახავთ ყველაფერს ნახავთ. კომპენსაციის სახით რას ითხოვთ? ნახავთ ყველაფერს. რატო არ მნიშვნელოვანი თქვენ რო გითხრათ? მაგალითად თანხა გინდათ გეტყვით, ნახავთ, ყველაფერს ნახავთ. ამ ეტაპზე რა თქმა უნდა არ ვაპირებთ წინას არ ვისაუბროთ რა იქნება შინაარსი, როცა იქ გასაჯაროვდება, მაშინ იქნება ცნობილი. ჩვენთან იყო ამ მუშაობა. ამ თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს როდის მიმართავთ, როდის? ვადები არის, სხვა შორის საჯაროა ეს ვადები და ამ ვადებს ჩვენ დარჩენილი გვაქვს ვადები და რამოდენიმე დღეში, უახლოეს დღეებში. მამუკა ფიფიასთან დაკავშირებით მინდა რომ ვკითხოთ თუ შეიძლება, ის არის პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის დამფუძნებელი. იცნობთ თუ არა ზოგადად ამ გსმენიათ მინიმუმ ალბათ, იმიტომ რომ ის პარლამენტშიც იყო და პარლამენტსაც სტუმრობდა. მისი გუნდის მთავარი მიზანი არის, რომ გეორგიევსკის მსგავსი, გეორგიევსკის ტრაქტატის მსგავსი შეთანხმება დაიდოს რუსეთსა და საქართველოს შორის. ეს ამბავი ყოფილა თუ არა განხილული ქართულ ოცნებაში და რა პოზიცია აქვს ქართულ ოცნებას ამ საკითხთან? ჩვენ სხვა ჯგუფების თუ პოლიტიკურ ძალების თუ არ ვიცი ეს პოლიტიკური ძალაა თუ ჯგუფი ადამიანების, არ ვიცი ზუსტად. მათთან ჩვენ რა კომენტარი უნდა გავაკეთოთ? ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკა და მივყვებით ჩვენ პოლიტიკას. ჩვენი პოლიტიკა არის ძალიან გასაგები და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს კიდევაც, ჩვენ გვაქვს ორი მთავარი ეროვნული ამოცანა: ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველყოფა. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, მთავარი ლამის ერთადერთი წინაპირობასავით არის ის, რომ აღიაროს საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ასე რომ ცნობილი არის თუ რა პირობებია თუ წინაპირობები არის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის აღდგენისთვის, რომელთან ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილი გვაქვს და ჩვენი პოზიცია ამაში არის გამოხატული. გეორგიევსკის ტრაქტატის მსგავსი შეთანხმების აღდგენა რამდენად შესაძლებლად და რა შემთხვევაში მიგაჩნიათ თქვენ შესაძლებლად? სხვის იდეებს სხვებმა მიხედოს. პარლამენტშიც იყო ეს ადამიანი და პოზირებდა. პარლამენტში ეხლა ბევრი ადამიანი იყო. მაინც და მაინც სხვა არ იყო როგორც ჩანს. ლევან ხაბეიშვილიც იყო პარლამენტში, ალბათ. ხო, მაგრამ აქ საუბარია ადამიანზე, რომელიც ითხოვს, რომ გეორგიევსკის ტრაქტატის მსგავსი შეთანხმება არსებობდეს რუსეთსა და საქართველოს შორის. მოითხოვს ჩვენ, რა, ვის რა დაუშალოთ ეხლა, რაც უნდა ის მოითხოვს. ეს ადამიანი ითხოვს, რომელიც პარლამენტში ხო და მე რით გიშველოთ ეგ მითხარით? მე არა, გვიშველოთ რას ნიშნავს? ამ ადამიანს პარლამენტში მასპინძლობდა, პარლამენტი მასპინძლობდა ამ ადამიანს, ვის მსგავსი შეთანხმების მიღწევას ითხოვს რუსეთთან და თქვენთან ყოფილა განხილული ეს საკითხი? არა, საქართველოს პარლამენტს, ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას რაც შეეხება, ჩვენი პოლიტიკა ცნობილია ამ მხრივ. მე მინდა გკითხოთ ვენესუელასთან დაკავშირებული მოვლენების შესახებ, აი იმ პროცესების შემდეგ, რომელიც უკვე განვითარდა ვენესუელაში, საქმეზე იწვევს, რომ რომელი, მოდით გახარია და მოვალ. კი, აუცილებლად. გიორგი გახარიას საქმის განხილვა იწყება დღეს ოცნებასთან დაკავშირებით, რომ შევაფასოთ ეს საქმე კიდევ ერთხელ და ვიცით, რომ გახარია არ იმყოფება საქართველოში და არ დასწრება პროცესს. როგორც იცით, სტრასბურგის გადაწყვეტილება იყო, რომ ჩატარებულიყო. კი, როგორც იცით, ეს რეკომენდაცია რას ნიშნავს სტრასბურგის მხრიდან და რამდენად იკვეთება გახარიას პასუხისმგებლობას? როგორც იცით, ჩარშან. გამოძიება ჩატარდა სწორედ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, იყო ძალიან დეტალური გამოძიება, იცით რომ მათ შორის საგამოძიებო მოქმედებები ტარდებოდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, დაზარალებულები ყველა ხელახლა იქნა გამოკითხული, მათი საგამოძიებო ექსპერიმენტების შედეგად დადგინდა ვინ სად იყო განთავსებული, რა ხდებოდა და ამის საფუძველზე პროკურატურამ ბრალი წაუყენა გიორგი გახარიას და ეხლა უკვე სასამართლოს ჯერია, რომ ამ საკითხზე იმსჯელოს და მისი ბრალეულობის საკითხთან დაკავშირებით და დაადგინოს აქვს თუ არა ის ბრალი. ზოგადად მთავარი საკითხი ისაა, რომ მას მისჯელი აქვს, უფრო სწორედ შეფარდებული აქვს წინასწარი პატიმრობა, მიმალულია გერმანიაში. ასე არ ვიცი, გერმანია თუ პატივს ცემს სტრასბურგის სასამართლოს საფუძველზე წარმოებულ სამართლებრივ პროცედურებს, მე მგონი გიორგი გახარია უნდა დააბრუნონ საქართველოში. მე ზუსტად არ ვიცი, მიდის თუ არა, არ ვიცი ხო, ამიტომ მინდა თქვა, არ ვიცი ახლა ზუსტად ექსტრადიცია თუ გადმოცემასთან დაკავშირებით არის თუ არა, რა ეტაპზეა თუ რა ეს არის, თუმცა თავად ფაქტი რომ დღეს თავს აფარებს ძებნილი და ის ძებნილი არის დღეს, რომ ძებნილი გახარია თავს აფარებს ბერლინს და არა მხოლოდ თავს აფარებს, არამედ მათ შორის ფინანსდება გერმანიის სხვადასხვა წყაროებიდან. რა თქმა უნდა, რაღაცებზე გვაფიქრებინებს და ჩვენს ეჭვს აღვივებს. მადუროს თავს განვითარებული ამ მოვლენების შესახებ მინდა გკითხოთ. პირველი კითხვა მაქვს ტრამპის ამ სპეცოპერაციას უჭერს თუ არა მხარს ქართული ოცნება? რომლის შედეგიც ის არის, რომ მადურო ახლა არის ამერიკაში და წარადგება ამერიკული მოსახლეობა. რაც შეეხება ამ პროცესს, ჩვენ ყველაფერს ვუყურებთ ჩვენი ეროვნული ინტერესების პრიზმაში. ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ თუ მოხდება, ესეც ვხედავთ, ჯერ ცნობილი არ არის, ხელისუფლებაში რაიმე ცვლილებები, ჩვენი ეროვნული ინტერესი არის, რომ ჩვენი ტერიტორიების არაღიარების პროცესის მონაწილე გახდნენ, უფრო სწორედ სხვა ნაირად ვთქვათ, რომ ის აღიარება, ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის გააუქმონ, ამ მხრივ შესაძლოა ამან მისცეს ძვრა ამ პროცესს, თუმცა მეორე მხრივ ნახეთ, რომ სირიაში, რომლის ახალი ხელისუფლებაც ფაქტობრივად არის მიღებული ევროკავშირში, ნახეთ, რომ ევროკავშირი ეგუება იმას, რომ სირიას აღიარებული აქვს დღემდე აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა. და ამას ეგუება და საერთაშორისო სამართლის ამ დარღვევას თვალს უხუჭავს ევროკავშირი. ნახოთ ვენესუელასთან დაკავშირებით როგორ იქნება, ამას აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა და სხვა მეორე ასპექტი რაც არის, მე ამაზეც ვისაუბრე, რომ რა თქმა უნდა ეს აჩვენებს, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ შეთანხმებული საერთაშორისო წესრიგი აღარ არსებობს, რაც უკვე დიდი ხანია ეტაპობრივად ჩანდა, თუმცა დღეს ვფიქრობ, რომ ამ ყველა თანხმდება, მათ შორის თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური პირებიც საუბრობენ ამაზე, ევროპა საუბრობს ამაზე, რომ საერთაშორისო წესრიგი, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი საერთაშორისო წესრიგი აღარ არსებობს. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა ჩვენი დასკვნები გამოვიტანოთ, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის და დიახ. რას აკეთებთ იმისთვის, რომ აი მას შემდეგ რაც მადურო უკვე ვეღარ მართავს ვენესუელას, თქვენ მოახერხოთ, რომ ვენესუელა აღარ იყოს იმ სახელმწიფოებს შორის, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ არ გვაქვს. უცნაურად ახსენეთ სირია და უცნაურად იმიტომ, რომ თქვენ გადადანაშაულებთ სწორედ იმაში, რომ მაშინ როცა სირიაში შეიცვალა რეჟიმი, არ იზრუნეთ იმაზე, რომ უკან წაეღო სირიის ახალ ხელმძღვანელობას ოკუპირებული ტერიტორიების აღიარების გადაწყვეტილება. რა ზრუნვა უნდა იმას, რომ თქვენ სულ ბოლოს მიმართეთ რა ზრუნვა შემდეგ რაც და ევროკავშირის დადანაშაულებაც უცნაურია, ევროპის საბჭომ გვახსოვს რომ მიმართა მაგალითად საპარლამენტო ასამბლეას რომ ვინმე რამეს ეკითხებოდეს, ასე საპარლამენტო ასამბლეას ვინმე რამეს რომ ეკითხებოდეს, ეხლა ამ რო არავინ არაფერს ეკითხება, უფრო სწორედ ამას ვხედავთ. კიდევ ერთხელ საერთაშორისო მთელი გამოწვევაც ხო ეს არის, ერთი რომ საერთაშორისო სამართალი რომ უნდა აღასრულოს ქვეყნებმა, ეს თავისთავადი მომენტი არის. მეორე, როდესაც ევროკავშირი ვიზიტებს ახორციელებს, მიღებული არის მათთვის სირიის ახალი ხელისუფლება, რამის ცოტას და ასე ვთქვათ, რაც ყველა კონტაქტი აღდგება, ამ პროცესში რომ თვალს უხუჭავენ, რომ სირიის მხრიდან კვლავ უკან არ არის წაღებული აღიარება, ეს თავისთავად აჩვენებს მათ შორის ჩვენ დიპლომატიურ ურთიერთობაც არ გვაქვს სირიასთან, რაზეა საუბარი. და როგორ წარმოგიდგენიათ ამ პროცესის მოგვარება თუ არა იმის მოთხოვნით, რომ წაიღეთ უკან აღიარება? ჩვენ მოთხოვნას უნდა გვქონდეს შესაბამისი. შედეგის განჭვრეტადი უნდა იყოს შედეგი. ჩვენ იმას ვაკვირდებით, რომ დღეს სირიის ხელისუფლება, რომელიც მიღებულია სხვადასხვა ევროპულ უმაღლეს კაბინეტებში, მას თვალს უხვიჭავენ იმაზე, რომ არღვევს საქართველოს სუვერენიტეტის არღვევას. ამ გადაწყვეტილების გაუქმება. მე რა იცი ჩვენ რა მოგვითხოვია და რა არ მოგვითხოვია. თქვენ რო გითხრათ და ამითი რომ საქმე კეთდებოდეს, რაღაც არ მგონია და. მოქალაქეები ვართ. ვსაუბრობთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემაზე. არის საკითხები, არის. ახალ სირიაში კარგი ჩაახლოვეთ ის ამბავი. მადუროს წასვლის შემდეგ მაინც ვენესუელა მაინც ამოვიწყოთ იქ ქვეყნების სია, რომლებიც აღიარებენ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. ხო, ამიტომ მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო სწორედ აი ამიტომ გეუბნებით უყურეთ, რომ მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო სამართალი, რომელიც დღეს ირღვევა. და სწორედ ეს არის ის, რომ ჩვენნაირი ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო სამართლის პრიმატი, ვინაიდან ეს გახლავთ ჩვენთვის მთავარი ინსტრუმენტი, არ ვართ ჩვენ ბირთვული სახელმწიფო და მთავარი ინსტრუმენტი როცა ირღვევა ევროკავშირის მონაწილეობით მათ შორის და მათი მცდელობებითაც ირღვევა საერთაშორისო სამართლების წესრიგი, ეს რა თქმა უნდა აზიანებს ჩვენს ინტერესებსაც და აქედან გამომდინარე ვნახოთ როგორ იქნება. ანუ ბოლო კითხვას გაკეთებ, ბატონო, ძალიან კონკრეტულ კითხვას. კარაკასში აღარ არის მადურო, ანუ აღარ არის იმ რეჟიმის მეთაური, რომელმაც არ აღიარა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ახლა რას აკეთებთ იმისთვის, რომ ეს შანსი გამოიყენოთ იმისთვის, რომ ვენესუელა აღარ იყოს ასეთ სახელმწიფოებს შორის? თქვენ კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ არ არის მოხდა პრეზიდენტი მადურო მართალია არ არის, მაგრამ მისი ხელისუფლება ჯერ კიდე არის და როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ჩანს ჰორიზონტზე, რომ ეს ხელისუფლების შეცვლაზე იყოს საუბარი, ესეც ამ მხრივაც გაურკვევლობაა ჯერჯერობით. აი ჯერ ნავთობის პრობლემები რომ მოგვარდება, ალბათ შემდეგ დაფიქრდებიან ამაზეც. ევროკავშირისგან ელოდებით ამ პრობლემის წინ წამოწევას თუ ჩვენ ბრიუსელის იმედი დიდი ხანია ზოგადად დაკარგული გვაქვს ბევრ საქმეთან დაკავშირებით, თუმცა მე ვთქვი იმ კონტექსტში, რომ ბრიუსელი დღეს თვალს უხუჭავს, ანუ სირიასთან ურთიერთობების დამყარების, გამყარების და ჩახუტების ფონზე თვალს უხუჭავს იმას, რომ დღეს სირიის ხელისუფლება იმ საერთაშორისო სამართლების დარღვევას, რომელიც წინა ხელისუფლების მხრიდან იყო, ამ დარღვევის გამოსწორება არ ხდება. საქართველოს აქვს თუ არა ბერკეტები, თავი რომ დავანებოთ ბრიუსელს, საქართველოს თუ აქვს ბერკეტები იმისთვის, რომ მოახერხოს სირიაში, ვენესუელაში და მსგავს სახელმწიფოებში მის მიღწევა, რომ ისინი აღარ აღიარებენ. ჩვენი მთავარი, თქვენ იცით, რომ რამდენიმე და ეს არის სწორედ ჩვენი საგარეო და დიპლომატიური საქმიანობის შედეგი, რომ მხოლოდ რამდენიმე ქვეყანა არის, მათ შორის ვენესუელა, სირია, ნაურუ და კიდე ერთი ორი ქვეყანა, რომელიც აღიარებს დამოუკიდებლობას, სწორედ ჩვენი არ აღიარების პოლიტიკის შედეგია. ამას ვაღწევთ, არა, ამას ვაღწევთ ჩვენ არა იმითი, რომ რომელიმე სახელმწიფოს მიმართ ზეწოლას ვახდენთ, იმიტომ რომ რთულია, რა თქმა უნდა, საქართველოს მხრიდან ზეწოლის მოხდენა თუნდაც ვენესუელაზე, რომელიც ვენესუელაზე. ამისთვის ჩვენ ვიყენებთ საერთაშორისო ბერკეტებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციაში ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს იმისთვის, რომ მოვახდინოთ ზეწოლა, დარწმუნება, რომ უკან წაიღონ აღიარებები და იცით რომ იყო რამდენიმე ასეთი ფაქტიც, როდესაც უკან წაიღეს აღიარება. ასე რომ ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი არის არა უშუალო, ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი ამ ქვეყნების მიმართ არის არა უშუალო დარწმუნება და ზეგავლენა, ასე ვთქვათ, ვინაიდან ამ მხრივ ჩვენ შეზღუდული რესურსები გვაქვს, ჩვენ ზეგავლენას ვერ მოვახდენთ ვენესუელაზე, მაგრამ ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი არის საერთაშორისო ორგანიზაციებს, სხვა ორგანიზაციებს გამოყენება და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გასაკვირია, რომ ევროკავშირი სირიასთან, სირიის ახალ ხელისუფლებასთან ურთიერთობების დათბობის და ჩახუტების ფონზე თვალს ხუჭავს იმაზე, რომ ახალ ხელისუფლებას ჯერ კიდევ არ წაუღია უკან წინა ხელისუფლების მიერ საერთაშორისო სამართლის დარღვევით გამოცხადებული აღიარება. ვენეციის კონტექსტში უნდა ვკითხო ქართულ ოპოზიციაზე. მაგალითად ზურაბ გირჩი-ჯაფარიძე ამბობს, რომ დიქტატურის მიმართ მკაცრი მიდგომის გამო მოლოდინი საქართველოში არ უნდა ქონდეთ, რადგან კავკასიასთან მიმართებაში ტრამპის გეგმები არის განსხვავებული და ის მის კონტინენტს ეხებაო. ამიტომ ფიქრობენ, რომ დიქტატურა აქ საფრთხის შემცველი ტრამპისთვის არ არის და საჭიროა, რომ გავერთიანდეთო, ერთიანი ფრონტი შევქმნათო და ამის შემდეგ ამერიკის და ევროპის ინტერესი უფრო იქნება ჩვენს მიმართო. როგორ ხედავთ ოპოზიციის ჭრილში გეგმებს და თუნდაც იმას, რომ ელოდებიან, რომ შეიძლება დიქტატურით აქაც დაინტერესდეს ტრამპი. ნუ ზურაბ გირჩი ჯაფარიძე აქამდეც არ იყო მაინც და მაინც პოლიტიკურ ანალიზში დიდად გამორჩეული და ამ მხრივაც არ მგონია რომ მას რაიმე სახელი ამ მხრივ ქონოდა, ერთადერთი მას თუ რაიმეთ იცნობდნენ იყო მისი ბრავადა და გულში ჯიღის ცემა, როგორც ყველაზე ასე ვთქვათ, გაბედული პოლიტიკოსი თუ რა ვიცი, პირდაპირ მთქმელი. ნახეთ შემდეგ მისი დრამაქვინობა, როგორ შევიდა ციხეში, სცენების დადგმით, როგორ გამოვიდა ციხიდან, როგორც დრამაქვინის სცენების დადგმით, როგორ შევიდა თავის დროზე ციხეში და გირაოს არ იხდიდა და ეხლა რო თქვა რომ გირაოს ვიხდიო. ასე რომ ეს მისი ბრავადაც საბოლოო ჯამში დადასტურდა, რომ იყო მხოლოდ ბაქი-ბუქი. და ასე რომ ახლა ამ ბაქა-ბუქა პოლიტიკოსზე თუ ადამიანზე არ მგონია მის ნათქვამი საერთოდ კომენტარებად ღირდეს. ერთი რომ შინაარსობრივად რომ მისი დიდი ანალიზის უნარები არც არავის სმენია აქამდე, ერთადერთი იყო მისი ეპატაჟური რაღაც გულში მძიღის ცემი პროცესები და ეს მისი დრამაქვინული სცენებითაც დადასტურდა, რომ ესეც თურმე ყოფილა მხოლოდ ბრავადა, რომ წარმოეჩინა თავის თავი რაღაც მნიშვნელოვან ადამიანად. მე ვფიქრობ, რომ მისი როგორც პოლიტიკოსი ამით ვფიქრობ, რომ არანაირი მხარდაჭერა შესაბამისად აღარ აქვს, ასე რომ არ ძღირს კომენტარი. ოპოზიციის გეგმები ამ კონტექსტში ზოგადად ოპოზიციას რა გეგმები უნდა ქონდეს, სადღა არის ოპოზიცია, ხედავ ჩვენ რომ არიან ჩვეულებრივი ტელეფონთან მსხდომი ადამიანები, რომელიც ელოდებიან, როდი შემოვა მესიჯი გარედან და მისცემენ დავალებას, ახლა წადით და ეს გააკეთეთ, მერე წადით და ის გააკეთეთ, ვნახეთ, რომ ტექსტებს უგზავნიდნენ პირდაპირ, რა განცხადებები უნდა გაეკეთებინათ. ნუ აი ამ დონეზე არიან დასული ეს პოლიტიკოსებსაც ვეღარ ვუწოდებთ, უკვე არიან ქაოტურად მოსიარული ხალხი, რომელმაც ეჯახებიან ხან ერთ კედელს, ხან მეორეს და რა აკეთონ არ იცი. კი ბატონო. ვენეციის კომისიასთან დაკავშირებით ერთს დავაზუსტებ, თქვენი ისაუბრეთ ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც კი დატოვა, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენგან განსხვავებით, მათგან განსხვავებით უფრო სწორად ჩვენ ევროპული საბჭოს წევრები ვართ და ვენეციის კომისიაც ამის ნაწილი არის, ხო? ანუ გამოდის, რომ შეიძლება თქვენ საერთოდ იფიქროთ ევროპული საბჭოს დატოვებაზეც, მათ შორის და ასეთი მიუღებელი თუ არის და პოლიტიკური კომენტატორია მხოლოდ და მხოლოდ ვენეციის კომისია, მაშინ რა შეგიძლიათ გითხრათ ამ საკითხზე დატოვებასთან დაკავშირებით ევროპული საბჭოს, იმიტომ რომ ამერიკის მხრიდან ამ გადაწყვეტილების მიღება დადებითად შეიძლება. არა, რა თქმა უნდა და მე ვთქვი კიდევაც 15 ვენეციის კომისიის წევრები არიან, ევროსაბჭოს 15 არაწევრი ქვეყანა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიც იყო აქამდე და ახლა დატოვა, რაც მთავარი არის, აქ მთავარი არგუმენტაცია ამას უსვამენ ხაზს, რომ თქვა რომ ეს არის უსარგებლო ფულის ფლანგველი ორგანიზაცია. ასე რომ ესეც ხომ ჩვენ არათუ უყურეთ, ჩვენ ვეთანხმებით კი არა, ჩვენ აქამდე კიდე ერთხელ აქამდე ვამბობდით, რომ ვენეციის კომისიამ გადაუხვია მის თავდაპირველ მიზანს და ფუნქციას, რომ სამართლებრივი შეფასებები და რეკომენდაციები მიეცა წევრი ქვეყნებისთვის სხვადასხვა სამართლებრივ საკითხებზე და უკვე გარკვეული პერიოდი არის, ჩვენ ვხედავთ ჩვეულებრივ პოლიტიკურ შეფასებებს. ხა პოლიტიკური ანალიზი არ მგონია ჩანს კიდევაც, რომ ვენეციის კომისიის ძლიერი, რაც მთავარია, ძლიერი მხარეც არ არის, ამის ექსპერტიზა არ გააჩნია ვენეციის კომისიას, რომ პოლიტიკური ანალიზი და დასკვნები წარმოადგინებს ხოლმე. ამიტომ ეს არის კიდევ ერთხელ რატომაც ხედავთ ბოლო პერიოდში მათ ანგარიშებს თუ დასკვნებს თუ რეკომენდაციებს საქართველოსთან დაკავშირებით, დიდი რელევანტურობით აღარ სარგებლობს ზოგადად საზოგადოებაში ჩვენთან. არა, თქო ჩვენ ევროსაბჭოს, ჩვენ არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ევროსაბჭოს წევრი ვართ და მისი ნაწილია და ჩვენ პირიქით ჩვენ გული შეგვტკბება და ჩვენ გვინდა რომ ეს შეიცვალოს. ჩვენ წევრები ვართ და ჩვენი მიზანია რომ გამოსწორდეს ეს და ეს მდგომარეობა და დაუბრუნდეს ვენეციის კომისია იმ კალაპოტს, რისთვისაც ის შეიქმნა თავდაპირველად და არ იყოს პოლიტიკური კომენტატორი. თუმცა რაც შეეხება ევროსაბჭოს, გაეროს, აი სხვა ამ ორგანიზაციებს, კიდევ ერთხელ ჩვენ ვხედავთ, როცა ვსაუბრობთ ჩვენ მეორე მსოფლიო ომის შემდგომი საერთაშორისო წესრიგის მორღვევაზე, ეს მორღვევა რაში გამოიხატება? გამოიხატება იმაში, რომ კნინდება გაეროს როლი, კნინდება ევროსაბჭოს როლი, კნინდება ყველა იმ ინსტიტუციის როლი, რომელიც შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მშვიდობის და დიალოგის უზრუნველსაყოფად. რომ თქვენ პოლიტიკურ კომენტატორად იცავ ამას ამბობთ ვენეციის კომისიას, ფულის ფლანგვის ორგანიზაცია რომ არის და არის უსარგებლო ორგანიზაცია. აი ამ შეფასებას როდესაც, უყურეთ, როდესაც ინსტიტუტი, ორგანიზაცია, რომლის ფუნქციაც არის სამართლებრივი ანალიზის გაკეთება, სამართლებრივი დასკვნების წარმოდგენა, ნაცვლად ამისა დაკავებული არის სხვა რამით, გამოდის, რომ ის რესურსებს იყენებს არა იმისთვის, რისთვისაც ის შექმნილია, არამედ სხვა რაღაცისთვის და რა თქმა უნდა, როდესაც რესურსს იყენებ არა უშუალო ამოცანისთვის, არამედ პოლიტიკური ანალიზისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ ვენეციის კომისიას ამაში კომპეტენცია არ აქვს, როცა ამას იყენებს, რა თქმა უნდა, აქ შეიძლება ითქვას კიდევაც, რომ ეს არის რესურსების არასწორი გამოყენება. შეფასების მომზადებას პარტიების აკრძალვის იმ პროცესზე, რომელიც თქვენ უკვე წამოიწყეთ. რა ეტაპზეა ეს საქმე? ვიცით, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში განიხილებაც რა თქმიანებადაც რომ არის ესეც ვიცით, მაგრამ საჯარო განხილვიც იქნება, ხო სავარაუდოდ? ხო, პირველი რაც შეეხება თუ არა ამ გეგმას გატარებთ, იმიტომ რომ პირველი რაც შეეხება ვენეციის მოლდოვამ თუ უკრაინამ არ ვიცი რომელ შემთხვევაში ამბობდით, რომ წვრთით, რომ პარტიებიც კი გააუკეთესოთ. ხო და თუ მოლდოვამ შეიძლება, მოლდოვაში შეიძლება მოხდეს, საქართველოში რატო არ შეიძლება მოხდეს? დაბალი ხო და უყურე თქვენ მთელი ოპოზიციის გაუქმებას ხო და მაშინ ან ჩვენ დაგვიჯეროს სამყარო და ჩვენ როგორც ვიტყვით ხოლმე ისე იყოს, ან თუ მოლდოვასთან პრობლემა არ აქვს, მაშინ ყველა დამშვიდდეს, დაწყნარდეს და დაელოდოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ერთი წამი, რაც შეეხება ვენეციის კომისიას, ის მას მიმართეს ევროსაბჭოს თუ პასეს მონიტორინგის საბჭომ მიმართა მოკლედ. ჩვენ რა თქმა უნდა ამაში მონაწილე არ ვართ. თუმცა ის ეხება კანონს და არ ეხება სასამართლო პროცესს, კიდევ ერთხელ, რაც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს, ჩვენ მოლოდინის რეჟიმში ვართ, როდის ჩაინიშნება პროცესი. ამ გეგმაზე უარის თქმას არ განიხილავთ. ნუ ანტიკონსტიტუციურები არიან ჩვენი დასაბუთებით ეს სამი პარტია და ჩვენ რა თქმა უნდა ეს იყო ჩვენ კიდევ ერთხელ თვალეთ შეხედეთ. აი ბოლო პერიოდში იყო რომ ტრამპთან დაკავშირებით რომ რასაც ამბობს იმას ასრულებსო და ამ მხრივ სერიოზულად უნდა შეხედოთ სიტყვებსო. ეს ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება იყო. რაც შეეხებოდა ნაციონალური მოძრაობის არაკონსტიტუციურობასთან დაკავშირებით სასამართლოს მიმართ. ეს იყო ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება 2024 წლისთვის და ამ დაპირებისთვის 1,100,000 ადამიანმა მოგვცა ხმა. ამ სარჩელის უკან დგას არა საპარლამენტო უმრავლესობა თუ პარლამენტის წევრები, რომლებმაც ამ სარჩელს ხელი მოაწერეს, არამედ ამ სარჩელის უკან დგას საქართველოს 1,100,000 მოქალაქე. მათი მანდატი დგას. მათი მანდატი დგას. ძალიან ცუდი თუ კი აღმოჩნდება, რომ ის ხალხი დგას ანტიკონსტიტუციური პარტიების უკან. ამაზე რომ დაფიქრდნენ ისინი, ვინც მხარი დაუჭირეს ამ პარტიებს. ბატონო ლინდსი გრემის განცხადება იცავს ყურადღებას სენატორის, რომელიც ამბობს, რომ ტრამპი დაეთანხმა დაუჭიროს მხარი იმ კანონპროექტს, რომელიც ითვალისწინებს იმ ქვეყნების დასჯას, რომლებიც ყიდულობენ რუსულ ნავთობს. საქართველო არის ამ ქვეყნებს შორის, აი თუნდაც დადასტურდა ეს ბოლოს ეკულების თახანაში, ვიცით, რომ რუსული სხვათა შორის სანქცირებული ნავთობი შექონდათ. საქართველო არის თუ არა მზადი, უნდა მოემზადოს თუ არა იმისთვის, რომ რუსული ნავთობი მისთვის საერთოდ აღარ იყოს წყარო. და აი ამ რეალობისთვის რა ალტერნატივებს განიხილავთ ვაშინგტონი? ჩვენ არაფერს არ ვყიდულობთ საქართველო, რაც შეეხება სასანქციო პოლიტიკას, თქვენ იცით, რომ ბრიუსელის მიერ დაფინანსებული ხალხი 2022 წლიდან მოყოლებული ცილს წამებდნენ საქართველოს, რომ თითქოს ხდებოდა სანქციების გვერდის წავლას. შეგახსენებთ ამცილის წამებების ავტორებს, ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალება და სხვა NGO-ები. ეს გახლავდათ განსაკუთრებით ელენე ხოშტარია და მისი დაჯგუფება. ყველა ის ადამიანი, ვინც კიდევ ერთხელ დაფინანსებული, მხარდაჭერილი არის ბრიუსელის მხრიდან. 3-4 წლის განმავლობაში, რაც ომი მიდის, ცილს წამებს ლამის ყოველდღიურად საქართველოს და ყოველ ჯერზე დადასტურდა ეს იყო ტყუილი და ჩვენ ვერ ვნახეთ სამწუხაროდ, რომ ამის გამო მაგალითად ბრიუსელს შეეწყვიტა საერთაშორისო გამჭვირვალობის დაფინანსება, რომელიც ესეთ ცილის წამებას ავრცელებდა და ასე შემდეგ, რითაც რა თქმა უნდა ახალისებდა ამ ცილის წამებას. კიდევ ერთხელ, ჩვენ სასანქციო პოლიტიკას რაც შეეხება, საერთაშორისო სანქციებთან რაც შეეხება, ჩვენ არც ერთი ფაქტი არ არსებობს მისი დარღვევის და ეს ჩვენი პოლიტიკაც არის, ნახეთ, ცოტა ხნის წინ უკრაინის ხელისუფლების მხრიდან მადლობებიც მივიღეთ, რაც კარგია რომ მივიღეთ მადლობები, მაგრამ ამის საპირისპიროდ რომ ხედავთ ხოლმე მტრულ ნაბიჯებს უკრაინის ხელისუფლების მხრიდან, ცოტა ეს გვაკვირვებს, რომ ჩვენგან დახმარებას მხარდაჭერას ელიან და თვითონ მტრულ საქმიანობას ახორციელებენ. საგამოძიებო ბიუროს რომ დავუბრუნდეთ ერთი წინადადებით. თქვენ თქვით, რომ თქვენ ამბობდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ BBC იყო საქართველოს წინააღმდეგ მიმართული რაღაცა კამპანიის ნაწილი და ეს საგამოძიებო რეპორტაჟიც აი. ამის მისაღებად წარმოადგენდა და გამოძიებაც კი დაიწყეთ იქ მონაწილე ადამიანების წინააღმდეგ. და ახლა ველოდებით, რომ BBC-ს შიდა მარებული რეკორდს მიმართავთ და ეს ხდება მაშინ ხოლმე, როცა საუბარია მხოლოდ ვთქვათ ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტების დარღვევაზე. ანუ მხოლოდ ეთიკის სტანდარტები დაირღვა, მაგალითად საკმარისი რაოდენობის წყარო არ იყო რეპორტაჟში და სხვა პრეტენზია არ გაქვთ BBC-სთან თუ რატომ მიმართავთ შიდა მარებული რებელს და არ იწყებთ უფრო სხვა რა უნდა დავიწყოთ? სხვა რა უნდა ჩვენ ეხა ჩვენ ბრიტანეთში ამ კრიმინალურ გამოძიებას ვერ დავიწყებთ, როგორც მოგეხსენებათ, ექსტრატერიტორიულობის პრინციპს ჩვენ არ ვავრცელებთ სხვა ქვეყნებში, ჩვენ იურისდიქციას ამ მხრივ. და რაც შეეხება თვითონ რეპორტაჟს, რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯი არის სწორედ ეს, რომ აღიაროს BBC-მ, რომ ეს იყო მანიპულაცია და ფაბრიკაცია. და არის შესაბამისი პროცედურები, რომელიც საჭირო არის და პირველი ეს გახლავთ BBC-ს შიდა მარეგულირებელი ინსტრუმენტი, რომელიც უნდა იქნას გამოყენებული, თუ კი მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის დადანაშაულებას უარს იტყვიან, ასე ვთქვათ, რაც ნახოთ როგორ სტანდარტს დაიცავენ ამ შემთხვევაში მაინც. შემდეგ არის უკვე შემდეგი ინსტრუმენტები, მარეგულირებელი კომისია, სასამართლო, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოც, სხვათა შორის შეიძლება ამდენად. არა, თავისი პროცედურები აქვს ამ ყველაფერს. ასე რომ ჩვენ მივყვებით ყველა ამ პროცედურას იმ რიგითობით, რომლითაც არის საჭირო. მადლობა.